Tavuk zaten. Მოგესალმებით საქართველოს TV-დან, ჩვენ ვართ კარლო ხუჩიშვილი და რიჩარდ ჯარიაშვილი. დღეს ჩვენ გესაუბრებით თემაზე ქართველი ახალგაზრდა გამოგონებლები. იმიტომ გადავწყვიტეთ ეს საკითხი, რომ ფიქრობ დღეს საკმაოდ აქტუალური საკითხია ეს ჩვენს ქვეყანაში და იმიტომ რომ ვურჩიოთ ჩვენ შევები და გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება, ასევე გაუზიაროთ სხვების გამოცდილება, ახალგაზრდებს, დამწყებ ახალგაზრდებს, ბავშვებს, კი ბატონო, და აქ ვთქვათ ის კარლო, რომ ეს იქნება ჩვენი გამოცდილება. ჩვენ მუშაობთ რამოდენიმე გამოგონებაზე, ახალგაზრდა გამოგონებლები ვართ და გაგიზიარებთ იმ ცოდნას და გამოცდილებას, რაც ჩვენ დავაგროვეთ ამჟამად და გეტყვით იმას, თუ რა ახალი შემცველი ფაქტორები იყო ჩვენთვის და რა დაბრკოლებები იყო ჩვენთვის ამ პერიოდის განმავლობაში და დღესაც რა დაბრკოლებები არსებობს ამ მიმართულებით. და მოდი დავიწყოთ, კარლო, დაიწყეს. ასევე კიდევ რაც თავარი მიდი. თავარი და საკის ესე იგი საზოგადოების დამოკიდებულება ახალგაზრდებისადმი, ზოგადად არამარტო გამოგონებებში, ზოგადად საკუთარ მიზნებშიც, აი ნათესავების დამოკიდებულება ან ახლობლების, რომ აი არ გამოგივა, არ ჯერათ არ წამთ, მსგავს საკითხებზეც ვფიქრობ საინტერესო იქნება ჩვენები და გამოცდილების გაზიარება. კი, ნამდვილად. მეგობრებო, პირველ რიგში ესე გეთქვით იმას, რომ თოთ ბოლომდე უყუროთ ჩვენს ვიდეოს აუცილებლად და გამოიწვევით ჩვენი ერთი, რათა ნახოთ საინტერესო ვიდეოები და დალაიქოთ ჩვენი ვიდეოები იმისთვის, რომ ჩვენს გქონდეს მოტივაცია და ჩავწეროთ ახალი საინტერესო ვიდეოები და ბევრად წავიდეთ წინ და გავიზარდეთ, ხო? ახლა კი დავიწყოთ პირველი საკითხით. ესე იგი, ზოგადად ჩვენს ქვეყანაში რა დონეზეა ტექნიკური საგნები? კი. და შემდეგ, ანუ როგორ მივიდეთ, როგორ მივიდეთ იმ ეტაპამდე, რიჩარდ, გამომგონებლებამდე? ანუ ჩვენს ბუდიშკალი გაგაწოკენი აქ ვიტყვით რაღაცას, რომ ეს ტექნიკური საგნების არსებობა და კარგად სწავლა და ესე ვთქვათ, სწორი მიდგომა აუცილებელი, იმიტომ რომ გამოგონების პრერეგვიზიტი წარმოადგენს სწორედ ეს ტექნიკური საგნები და როდესაც გამოგონებაზე მიდგება საქმე, საერთოდ ჩვეულებრივ მხოლოდ ერთი ტექნიკური საგანი არის საკმარისი და რაც შეიძლება მეტი და მეტი ცოდნა არის საჭირო, განსაკუთრებით უკვე მრავალფეროვან გამოგონებებს გეკმაოთ საუბრობთ და გვინდა რომ კარგი გამოგონებელი ვთქვათ დავდგეთ და გამოვიდეთ. ესე დღეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც არის, რიჩარდ, ეს არის, რომ ახალგაზრდების სკოლაში ძირითადად ხშირად მეცნობს შეხებას სკოლაში მოსწავლეებთან და რომ კითხო ბავშვებს ტექნიკური საგნის კუთხით, ნუ აი 80% თუ არა 80% არ უყვარს ტექნიკური საგნები და ძირითადად თავს არიდებენ იქიდან გამომდინარე, რომ გონიათ რომ ეს რაღაცა რთულია, ვერ ისწავლიან, გაუჭირდებათ და რაღაც დიდის სიფულეს წარმოადგენს და ისე შენ როგორც მრჩევდი, შენ მრჩევა საინტერესო იქნებოდა და მე ვურჩევდი ახალგაზრდებს, რომ არ მოუსმინოთ მსგავს მრჩევებს, ნუ დაუჭირებთ ხებს, რადგან ფიქრობ სწორედ ტექნოლოგიებია ის სფერო, სადაც თქვენ შეგიძლიათ გამოვლინოთ თქვენი ნიჭი და შესაძლებლობები და საკმაოდ საინტერესოა ეს სფერო და საკმაოდ დაგეხმარებათ თქვენ. კი, და შემრჩევა იქნება ის, რომ ანუ ტვინი, ან ჩვენი ტვინი ესე არის მოწყობილი, რომ თუ კი თქვა ჩვენ თავს დავაჭერებთ, რომ რაღაც არ გამოგვივა, ეს მართლა არ გამოვა. თუ კი ჩვენ გვექნება ჩვენი თავის რწმენა და ვიტყვით, რომ აი შეგვიძლია, ამას აუცილებლად გავაკეთებთ, შეიძლება ყველაფერს მიღწევა შრომით, თუ კი ბევრს ვიშრომებთ. ასევე აღსანიშნავია ის, რომ ბევრი ამბობს იმას, რომ ბევრი მოსწავლისგან მომისმენია, ბევრი ადამიანისგან, ნუ ჩემი ასაკის, ჩემზე უფროსები და ასე შემდეგ, რომ ნუ ცოტა უფროსები უკვე, ვინც რამდენიმე წელი უკვე დაამთავრა სკოლა, ესეთ რაღაც
ამობენ რომ ჩემ დროს რო ყოფილიყო საინტერესო დახსნილი ეს საგნები, ვისწავლიდი და აუცილებლად მეცოდნეობდი ხა თქვა ტექნიკურ საგნებ როგორც არის მათემატიკა, ფიზიკა და ასე შემდეგ, ბევრად უკეთესად ვიდრე ეხლა ვიცი. იდეაში ახალი თაობაც ხა რომელიც მოდის, რომელიც სკოლაშია, ისინიც ამას ამობენ რომ ბევრად მარტივად რო იყოს ახსნილი, ანუ რაღაც სხვა ვიზუალური საშუალებებით, რაღაც ინტერაქციული თამაშებით და ასე შემდეგ, უფრო საინტერესო იქნება. და აქვე ვიტყვი რომ ზოგადად წვენი ვიზუალური კუთხით უფრო მეტს სწავლობს ვიდრე თქვა სიტყვებით და აქვე ვიტყვი რომ 1024 სიტყვის სწავლა რო შევადაროთ ერთ სურათს, ერთი სურათს უფრო მარტივად სწავლობს ტვინი, ვიდრე 1024 სიტყვას და ძირითადად ამას იყენებენ ხოლმე mind map-ში და საერთოდ სწავლებაში, განსაკუთრებით აი დაბალი კლასის, ესე ვთქვათ, პირველიდან დაწყებული ეს მეხუთე კლასამდე ხშირად არის ხოლმე განსაკუთრებით აი დასავლეთის ქვეყნებში და ასევე აღმოსავლეთში, როგორც არის იაპონია, კორეა და ასე შემდეგ, ვიზუალურად კარგად გაფორმებული ციგნები, თქვა ფერები, სახალისო დავალებები, ფიგურები და ასე შემდეგ, ასე მიმზიდველი და ტვინი ბევრად მარტივად აღიქოს გამოსახულებებს და ფიგურებს, ვიდრე თქვა სიტყვებს. ესე იგი, დაუბრუნდეთ ჩვენს მიმართულებას, ესე იგი ეს არის პირველი საკითხი, ტექნიკური საგნები, რომელიც განვიხილეთ, ურჩიეთ რომ ეს ცუდი შეხედულებაა და ცუდი შეფასებაა საზოგადოების კუთხიდან, რომ ტექნიკური საგნები რაღაც საშიშია და საკმაოდ რთულია, ეს ასე არ არის, მეგობრებო. და მოგიწოდებთ, რომ ისწავლოთ ეს საგნები, ფიზიკა, ბიოლოგია, ქიმია, მათემატიკა, რაც ასე რომ ვთქვათ, ქვეყნის განვითარებისთვის და არა მარტო ქვეყნის განვითარებისთვის, პირადად ჩვენი განვითარებისთვის ეს საგნებია, რომელიც არვითარებს ჩვენს გონებას, ასევე მეცნიერებას. ამ თუ გინდათ იყოთ მაგალითად ამ ჩვენ დღეს რასაც განვიხილოთ გამომგონებლები, აუცილებლად უნდა იცოდეთ კარგად ტექნიკური საგნები და ამავდროულად არა მარტო ტექნიკური საგნები, ჩვეულებრივად სხვა უნდა წაიკითხოთ ლიტერატურაც და სხვადასხვა, ანუ ბევრ საკითხში უნდა ეკავდეთ და არა მხოლოდ ტექნიკურ საგნებში, ანუ თავისებურად სხვა საგნები გვეხმარება ლიტერატურა და ის რომ უფრო მეტი კრეატიული აზროვნება შევიძინოთ, აი უფრო მეტი მიმართულებით გავიაზროთ თითოეული პროექტი, რაც საინტერესოა, იმიტომ რომ გამგონება ეს არ არის მხოლოდ შეზღუდული ვიწრო გზა. მეორე პრობლემა ესე იგი რაც არის ჩვენთან, ეს არის და რასაც ასახელებს საზოგადოება და ჩვენც ხშირად შევხვდებით ამ პრობლემას სკოლაში, ლაბორატორიების არსებობა სკოლებში. კი ბატონო. ან დიახ, ეხლა უკვე წამოვიდა განათლების სამინისტროს კუთხიდან, რომ გააკეთეს სკოლებში ლაბორატორია, მაგრამ შედეგი გვაქვს ის, რომ მასშტაბებს ნაკლებად შეყავთ, ნაკლებად ხშირად იყენებენ მასშტაბები ლაბორატორიას და ფიქრობ, ბევრი გაკვეთილი უნდა ჩატარდეს პრაქტიკული, ბავშვებმა დაინახონ პრაქტიკაში ეს კონკრეტული მიმართულებები, რომ პრაქტიკაში როდესაც გააკეთებს მოსწავლე, როდესაც ხედავს ლაივ რეჟიმში ამ ყველა მიმართულებას, მაგალითად ექსპერიმენტს ატარებს ყველაზე ელემენტარული ჭოჭონაკზე, რაღაც ექსპერიმენტს, უკვე ის ანალიზებს, უჩდება კითხვები ამ კითხვებზე, როდესაც იღებს პასუხს, უკვე ცდილობს აქტიურად განვითარდეს და წავიდეს წინ და როდესაც ეს ამ ინფორმაციას იღებს, ხოლო თეორია მისთვის მოსაწყენი ხდება ეს ყოველივე, ფიქრობ და ამიტომ უნდა გააქტიურდეს და ამ კუთხით უნდა განვითარდეს ჩვენი განათლების სფერო და ჩვენც მოუწოდოთ არა მარტო განათლების სფეროს ჩვენს მასწავლებლებს, რომ ამ მიმართულებით ჩვენ თხოვნა იქნება, რომ ხშირად ჩავტაროთ ბავშვებს პრაქტიკული გაკვეთილები ლაბორატორიებშიც, საკმაოდ აქტიურები იყვნენ და ბავშვებმაც რომ მოიწყონ ეს მიმართულება, რომ იყოს პრაქტიკული სწავლება და არა მარტო თეორიაზე დაფუძნებული. აქვე დავამატო კალო შენად გქონს, რომ ანუ ზოგადად ტექნიკური საგნები ისეთი რაღაცაა, რომ ანუ
პრაქტიკით უნდა გამოიწოთოს ბავშვი, იმიტომ რომ მარტო ხოლმე თეორია, აი ტექნიკურ თანამეგობრობაში, როდესაც ანუ ლაპარაკობთ თეორიას, ფერს არაფერს არ ნიშნავს, უკვე ეს ყველაფერი პრაქტიკით არის გაჯერებული, უკვე პრაქტიკის მეშვეობით უკვე გროვდება, გამოცდილება და გამოცდილება უკვე ფასებს იმის საშუალებას, რომ ჩამოყალიბდეს და ეს ჩამოყალიბება იყოს ფუნდამენტის წარმატებული გზის, რომელსაც უკვე გამოგონებელი. და აქ ვიტყვი იმას, რომ ანუ ქართულ სკოლებში არსებობს ესე ვთქვათ წინა საუკუნიდან ისე შემორჩენილი ინფრასტრუქტურა. ზოგ შემთხვევაში ეს კარგი არის, მაგრამ ზოგ შემთხვევაში უკვე დაზიანებულია უკვე სკოლები, მეზურები, თქვათ ქიმიის შემთხვევაში თუ ვიტყვით. და ეს უკვე საჭიროების განახლებას ეს ყოველივე და რაც თავარია განახლების შემდეგ ის კი არ არის აუცილებელი მხოლოდ განახლდეს და ეს ყველაფერი ამ ყველაფერი მხოლოდ დეკორატიული სახემებს არამედ გამოყენებას, რომ ეს ყველაფერი გამოყენებული იქნება, სადაც ჩვენი მოთხოვნა იქნება და პრობლემა რასაც საზოგადოება და ახალგაზრდა თაობა ასახელებს მოსწავლეები, ის არის რომ ლაბორატორიაში აი საერთოდ თუ არის ნამყოფები, ზოგი საერთოდ არ არის ნამყოფი, ის ამთავრებს სკოლას, ან პირიქით თუ არის ნამყოფი რამოდენიმეჯერ და არც ისე საინტერესო იყო მათთვის და ნამდვილად ბევრ ბავშვს აინტერესებს და უფრო ჩამთრევია ის, რომ აი მაგალითად დარო ჩაატარა, რა შედეგი მიიღო, როგორ მიიღო ექსპერიმენტები და თანდათან უფრო ვითარდება. მაგალითად ეს ყოველივე გავიარეთ, ესე იგი ტექნიკური საგნები უკვე მოგწონს, ახალგაზრდას რომელსაც მოწონს და აქვს უკვე მაგალითად ცდომა ლაბორატორიაზე ამ ახალგაზრდას და იცის უკვე ეს ტექნოლოგიები, სად დღეს სად უნდა შეიძინოს ის ცოდნა, აი მაგალითად სად გამოვლინოს ახალგაზრდამ ასეთი დასათაურობა გავაკეთეთ, სად უნდა გამოვლინოს ცოდნა ახალგაზრდამ. ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ცოტა რთულია ის ადგილი, სადაც ახალგაზრდა იპოვის იმ ადგილს, სადაც არის ტექნოლოგიები. ნუ სკოლის გარდა, სკოლაში საკმაოდ რთულია ეს მიმართულება იშოვოს. ამ მიმართულებით მოაზროვნე ახალგაზრდები მაგალითად, ან ჯგუფი, სადაც ეს მივა და დაჯდება და განიხილავს თავის იდეებს, ან მოიფიქრებს ამ კუთხით და იმუშავებს. რაც ფიქრობ, საკმაოდ პრობლემატურია, იმიტომ რომ უნდა მაგალითად უნდა იყოს ესეთი ჯგუფები, სადაც ახალგაზრდები სკოლაში მივლენ, დაჯდებიან და ისაუბრებენ ან თავის დიდ ბავშვებთან ერთად ან ინსტრუქტორთან ერთად ისაუბრებენ კონკრეტულ თემებზე და ფიქრობ საინტერესო იქნება. კი, ანუ არ შემიძლია რა დაგეთქვა ხოლმე კარლა, ნამდვილად საინტერესო მოსაზრება და ეგრეც უნდა იყოს, მე აბსოლუტურად ვიზიარებ შენ აზრს, თუმცა ასე კიდე იმაზე ფიქრობ, რომ კარგი იქნება, თუ კი იქნება კონკრეტულ ადგილზე გამოყოფილი რაღაც ტერიტორია. კი, აი კონკრეტულად და ასევე სკოლაში, სკოლიდანო დაიწყოს. კი, ბატონო. სკოლიდანო დაიწყოს, მაგას ფიქრობ, რომ აი სკოლიდან უნდა დაიწყოს ახალგაზრდების პატარაობიდან, სადღაც დაახლოებით მეშვიდე კლასში ვიწყოთ, ესე იგი ფიზიკას და კონკრეტულ ტექნიკურ საგნებს და მეშვიდე მერვე კლასიდან უკვე ახალგაზრდამ რო შეძლოს თავისი აზრების, იდეების გამომჟღავნება, გადმოტანა საზოგადოებასთან, ან თავის ტოლებთან გაზიარება, აი მაგალითად მე პირველად როდესაც შევძელი ჩემი ერთ-ერთი პროექტის გაზიარება სკოლაში, საკმაოდ მოტივაცია მომცა, რომ ჩემს თანატოლებს გაუზიარე და ფიქრობ იმ მათაც დააინტერესდათ და დიდი ინტერესი გამოიწვია მათთან. ასევე სხვებმაც რო შეძლონ ამ კუთხით, თუნდაც მსჯელობა, მეცნიერებზე საუბარი, გამოგონებებზე, ტექნოლოგიებზე და ტექნიკურ სხვადასხვა საგნებზე, გეოლოგიის, ქიმიაზე, ფიქრობ საინტერესო იქნება ახალგაზრდა, ბევრად მოტივირებული იქნება, დაიმკვიდრებს უკვე თავს თავის თანატოლებთან, შეძლებს გამოხატვას და საინტერესო იქნება. კი, და ამასაც ვთქვი, რომ ამას გამონათქომიც მახსენდება, რომ საუბარში იბაზება ბრძნული აზრიო და შეთანხმებით
ან დღევანდელ სამყაროში ისევ ცხოვრობს და ისე ან კამენად თეორიას არსებობს მასთან დაკავშირებით, რომ უკვე ერთ ადამიანს უჭირს რაღაცა რომ შექმნას, თუ არ ყოფს მას კარგი გუნდი და ანუ დიდ პროექტებზე მასაუბარი და ანუ რაც ესე ვთქვა, იყო უკვე ის გამგონებები, რაც იყო თქვა პიროვნებაზე, ხო, ეს უკვე შეიქმნაო და რაღაც გაკეთდაო. კარგი გუნდის ფასი დღეს არაფერი არაა, იმიტომ რომ თუ კი ყავს ესეთი გუნდი, რომელიც თითოეული წევრი რაღაც მიმართულებით არის, თქვა პროფესიონალი და გრაული აქვს ინფორმაცია, საბოლოო ჯამში ეს გუნდი ქმნის ძალიან ძალიან მაგარ შედეგს და პროდუქციას, რა ვქოთ, თუ კი პროდუქციას უკვე გადაწყვეტს რომ შექმნას ეს გუნდი. ასევე ვიტყვი იმას, რომ ძალიან საინტერესო იქნება ის, რომ გამოიყოს ეს კონკრეტული ადგილი, ეს ჩემი პირადი მოსაზრება, სადაც იქნება თქვა ტექნოლოგიური ჰაბი, დაახლოებით ეს იქნება პატარა სილიკონის ველი, რომელზეც ესე ვთქვა, განთავსებული იქნება სხვადასხვა დაწესებულებები, კერძო დაწესებულებები, ხოლო ამ კერძო დაწესებულებებს ექნება აი ამ ტერიტორიაზე თუ კი ისინი შეისყიდიან დააშენებენ ქარხანას, რომ მათ კონდეთ თქვა დაბალი გადასახადები გადასახადებზე, თქო დაბალი გადასახადების სხვადასხვა მიმართულებით, რათა თქო იმ ბიზნესმენს და იმ ბიზნეს წარმოადგენელს უღირდეს ჩადება და აშენება ამ ქარხნის და ამ ქარხანაში უნდა საქმდებოდეს ადამიანები, ვინც თქო ამ მიმართულებით, ან გამოგონების მიმართულებით, მიდის და ტექნოლოგიების მიმართულებით, ეს უნდა იყოს საქართველოს ესე თქო მოქალაქეები, რაც ხელს შეუწყობს რეალურად იმას, რომ უფრო მეტი პროფესიული კადრი შექმნათ და ან თაობებს შორის, ანუ ერთმა თავმა მასწავლოს შემდეგ მეორე თავობას და ასე შემდეგ, ცოდნა კი ცოდნა დაგროვდეს და ამასთანავე ვიტყვი იმასაც, რომ ანუ აი სკოლის ბავშვებისთვის უნდა იყოს უკვე ანუ დაახლოებით აი ესე მე-12 კლასის ბავშვებისთვის აი ესეთ ადგილებში ვთქვათ მისვლა, უშუალოდ დაცვალიერება რაც ექსკურსიების ხრივ, ეს იქნება ძალიან ძალიან დიდი ინფორმაციის მომტან დამგროვებელი, ან მოტივაციის ახალგაზრდებს რომ ინახავენ რეალიზაცია კი თავისი დიდები მუშაობენ აქვს უკვე შედეგები და ბევრად წინ წავიდა. კი და აქ მეუწყვი ერთ რაღაცას, რომ ხშირ შემთხვევაში თითოეულ ადამიანს ალბათ უჩდება, როდესაც რაღაცას ვაკეთებთ, რომ ისეთ განცდა რომ თითქოს მარტო ვარ და ან მხოლოდ ჩვენ ვაკეთებთ ამაერ საქმეს და ეს კარგი იქნება, ეს შეხვედრები თქვა ის რაღაცა, რომ გაიაზროს, რომ ამ ადამიანებს გავსოთ ხვაც რაღაცას აკეთებს და უფრო მეტი მოტივაცია გაუჩნდება და უფრო მეტ ან უფრო მეტად დიდყურად უაზდავთოს იმას, რომ აი სხვა ადამიანებს აკეთებენ ამას და მე არა ვარ დამინაკლის რომელს რაღაცა თქვა, ბევრი ადამიანისგან გამიკარო, რომ მეგონა რომ თქვა რაღაც ისურვილეს რაღაცას ვაკეთებდი ისეთი, რომ რაც არ გამომივიდოდა და რაღაც აი ეხლა მივედით იმ პრობლემამდე, ახალგაზრდები რომლებიც ქმნიან პროექტებს მაგალითად მუშაობენ დამოუკიდებლად და არიციან რომ მათი პროექტები მაგალითად მნიშვნელოვანია, აი ნამდვილად და საზოგადოება რამდენად მიიღებს თუ არ მიიღებს ამ ყოლივეს და ვფიქრობ და ჩვენ შევაიქნება ის რომ არასდროს არ ჩაიკეტრონ ისინი და გამოვლინ თავიანთი შესაძლებლობები აუცილებლად. და ერთ რაღაცასაც ვიტყვი, ერთ რაღაცასაც ვიტყვი, როდესაც აპლიკაცია დაიწერა ბოლტი, ანუ ტაქსი და ტაქსიზე მოგსაუბარი, მაგრამ ეს სხვა სახელი აქვს რაღაცა, ну დღესაც არსებობს ბოლტი არის. ამის დამწერი იყო კოლეჯის სტუდენტები, დაახლოებით 2 ბიჭი და ну როდესაც ეს აპლიკაციის იდეა შემოიტანეს, ყველამ თქვა რომ ესეთი ჩვენ ქვეყანაში არ იმუშავებს, იმიტომ რომ თქვა არსებობს სხვა მსგავსი აპლიკაციები და ეს ბიჭები დადიოდნენ ქუჩაში და მე ერთ-ერთი ამბობს რა, რომ მეორე მან ყოველ და ეს მეორე ჩემი კოლეგაო, ალბათ ხელ შევიქნებდიო და გავანებდიო თავს კი ბატონო. ერთგვარად ერთმანეთს ავსებდნენ ეს ორი ბიჭი, დადიოდნენ ტაქსის ღოლებს, აი პირადად აძლევდნენ ამ ბუკლეტებს და იმუნებოდნენ რომ გამოიყენონ ჩვენი აპლიკაცია, კაი აპლიკაცია გვაქვს, მაგარი აპლიკაცია გვაქვს და ასე აღმოჩნდა რომ რამოდენიმე ათეული მილიონიანი კომპანია შექმნა და დღეს ეს კი ბატონო და ვარფლო ჩვენში სხვა ბერქომანაში. ესე იგი დაუბრუნდით ჩვენს მთავარ თემას, ესე იგი ქართული ახალგაზრდა გამომგონებლები. და ჩვენ ჩვენი მათ მიმართ მივედით ესე განვიხილეთ ტექნიკური საგნები, კი ბატონო, ლაბორატორიაში არსებული პრობლემები, კი და როგორ გამოვლინონ თავიანთი ცოდნა ახალგაზრდებმა, მაგალითად
კარლო აი ბოდიში თუ ეხა არ მინდა თქვა ერთი რაღაცა მეორეზე გადავდეთ, თუმცა ლაბორატორიაზე რაღაცას ვიტყვი, უნდა აღინიშნოს ეს, რომ არსებობს ესეთი სიტყვა, რომ ადამიანი თუ კი მიახწოს რაღაც წარმატებას, ის უკან უნდა აბრუნდეს საზოგადოებაში ამ წარმატებას. რაღაც ეს რას ნიშნავს? თუ კი ადამიანმა იშოვა რაღაც დიდი თანხა, რაღაც თანხა უნდა დააბრუნოს საზოგადოებაში. ანუ დაეხმაროს საზოგადოებას, რომ ის ახალი თაობა რაც მოდის, რომ იმ ახალმა თაობამ რაღაცა ანუ ეს გა ესე ვთქვათ, გაითავისოს და მიიღოს ეს ყველაფერი. და ვიტყვი იმას, რომ თუ კი ამ ვიდეოს ნახავს ისეთი ადამიანები, ვინც ვთქვათ წარმატებულია, ესეთ რაღაც ფონდებიდან რაღაცა რო ვთქვათ, რომ შეგვიძლია თანხა და ვთქვათ სხვა სკოლებს უბრალოდ რომ ამ თანხით ან ახალგაზრდებს ან შეიქმნეს ესეთი რაღაც ორგანიზაცია, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდებს. კი ბატონო, ანუ ორგანიზაცია შეგვიძლია ფინსკოქს. ანუ იმის გამინდა, რომ როგორც ანუ ფიზიკურად დაეხმარება ამ ადამიანებს და ისევე სკოლებს შეიძლება რომ გადაცენ, თქვათ, ის რაღაც შუშის თანასგარები, ესე ვთქვათ, ლაბორატორიები და ასე შემდეგ და დაეხმარონ როგორც შეიძლება ახალგაზრდებს. ჩემი აზრით ეს ფანტასტიკური იდეა იქნება და ამაზე კაი საქმეს ვერც გავაკეთებთ ჩეცხოლებში. ერთ-ერთი საუკეთესო საქმე არის ეს გაკეთება შეგვიძლია. დიახ. და გაკეთდა კანო. ესე იგი, სად გამოვლენ ამ ჩეცოდნას და ინტერვიუში რო განვიხილოთ ეს ყოლივე, რომ ჩვენს ქვეყანაში რა ხდება ამ კუთხით და მოდი განვიხილოთ მე საერთოდ სოფლის დონეზე რა ხდება. სად გამოვლენ ახალგაზრდები ამ ჩეცოდნას, ესე იგი ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი, ერთი ოლიმპიადები, რომლებიც ტარდება საქართველოში, ოლიმპიადები, საგანმანათლებლო ოლიმპიადები, რომელიც საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ატარებს. აქ კონკრეტულად ტარდება თეორიული მასალის გამოკითხვა, არის სამ ეტაპიანი და კრობეცეც ერთ-ერთი საინტერესო შეთავაზება განათლების სამინისტროს კუთხიდან და мотиваცია შემდეგ გამარჯვებული ახალგაზრდები მიდიან უცხოეთში და ამ კუთხით საკმაოდ ბევრი წარმატებული ახალგაზრდა ყავს დღეს ჩვენ ტექნიკური საგნის მიმართულებით მათემატიკაში, ფიზიკაში, ქიმიაში და სხვათა შორის უფრო გვაქვს ბევრი ჯერაღებული წელსაც საკმაოდ კარგი შედეგები მიიღეს ახალგაზრდებმა და ეს კიდევ მთავარი პრობლემა რაც ამ ოლიმპიადებში ძირითადად იღებს საქართველოში იღებენ საქართველოში მხოლოდ ორი სკოლიდან ან სამი სკოლიდან გაძლიერებული სწავლების სწავლება სადაც არის სკოლებში მხოლოდ ის ბავშვები იღებენ ამ კონკურსში მონაწილეობას დაახლოებით მაგათ კომაროვი